ამ ყველას გვაქვს სურვილები, სურვილო და ასრულება, მაგრამ დიდი ხნით გადაგვდგა. იმიტომ რომ დრო არ გვაქვს, ან იდეალურ მომენტს ველოდებით. ახლა გვეჩქარება, ან სულაც შემდეგი თვიდან ჯობია. მიზეზი ბევრნაირია. არადა უკვე მე რამდენი სურვილი შემოვდეთ თავზე. მათი მარტივად დასრულებისთვის სურვილები მიზეზებისგან გავათავისუფლეთ და სანაცვლოდ თაროზე მრავალფეროვანი იდეები მოვათავსეთ. ბევრი ფიქრიც უკვე აღარ დაგჭირდება. ვიზა სორთვიანი გათამაშება იწყება. დარეგისტრირდი პრომოუშენ წერტილი ვიზა წერტილი კომ, მიაბი ერთ ანგარიშ მაქსიმუმ 5 ვიზა ბარათი. სურვილების ასრულებით დააგროვე ტრანზაქციები. მოხდი პირველი ან მეორე თვის ტოპ 30-ში. მოიგე პრიზები და რაც მთავარია გრან პრი. გადაიხადე ვიზა ბარათი და გაიმრავალფეროვნე ყოველდღიურობა.